Здравствуйте, конечно, я очень рад, что четко, хорошо и всегда Аргат და ნათლად ესმის რა არის დამოუკიდებლობა, იმიტომ რომ თქვენ ეს გავლილი გაქვთ პირველ შემთხვევაში იყო 18 წელს, როდესაც მიიღეთ იმის საქმე რა არის სრულ უფლებიანი თავრობა და სახელმწიფო და შემდეგ მოვიდა რუსეთის ფედერაცია და 91 წელს მიიღეთ კვლავ დამოუკიდებლობა. ჩვენ გვაქვს გამოცდილება რომ საკუთარი თავი ჩვენ გვეკუთვნეს და იმის გაგებაც გვაქვს რომ რუსეთი არ გაგვიშვებს არასდროს, იმიტომ რომ ჩვენს გარეშე რუსეთი არაფერს არ წარმოადგენს, იგი არ არის აი რაღაც ჩამოყალიბებული სახელმწიფო, რომელსაც რაღაცის განსაზღვრება შეუძლია, დადგენა შეუძლია. ჩვენი ბრძოლა არის იმისთვის ბრძოლა რომ ვიყოთ ისეთები როგორ გსურს და მე ყოველთვის სიმპათია მქონდა საქართველოს მიმართ, იმიტომ რომ საქართველოს წინვალე პერსპექტივები გააჩნია და აი ეს ბნელი პერიოდი, როდესაც საქართველოში გაძლიერდა რუსეთის გავლენა, დარწმუნებული ვარ რომ ის მალე დამთავრდება, დიდი ხანი დალოდება არ დაგჭირდება, იმიტომ რუსეთს არაფერი არ აქვს რა შეგვთავაზოს. ეს არ არის ტექნოლოგიურად პროგრესის მქონე მთავარ ხელისუფლება ქვეყანა, რომ მომავალი მას არ გააჩნია, რუსეთს შეუძლია მხოლოდ დადგუნოს, დაანგრიოს, სისხლიანად აკეთებს ამას უკრაინაში, განსაკუთრებით და ამას მანამდე აკეთებდა 2008 წელს საქართველოში. და კიდევ ერთხელ ჩვენ უნდა დავაფასოთ თავისუფლება. ყოველთვის ალბათ არ ხარ მზად რომ დიდი ფასი გადაიხადო, მაღალი ფასი ამ თავისუფლებისთვის, მაგრამ შეიძლება არც კითხონ, საჭიროა თუ არა ეს ფასი რომ გადაიხადო. ესეთი მაგალითი არსებობს საქართველოს და უკრაინის სახით და ის ვინც ცხოვრობს საკუთარი ტვინით, ყოველთვის ემახსოვრება რომ მხოლოდ ესე შეიძლება დიდი წარმატების მიღწევა. კიდევ ერთხელ ხას უსვავს საქართველოს დიდი პერსპექტივა გააჩნია. ეჭვი არ მეპარება რომ ევროპული ინტეგრაცია შეიძლება ჩავთვალოთ ამ გზაზე, საკუთარი როლის გაზდა ამ რეგიონში კიდევ მეტია სამუშაო, მეტია საბრძოლი რომ დავრჩეთ ისინი ვინც ვარ. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ რომ საქართველოს აქვს პერსპექტივა, თუმცა ახლა ამ მოცემულობით ამას სამწუხაროდ ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის ისტორიაში ყველამ ძალიან კარგად ვიცით თქვენს მათ შორის რასაკვირველია, რომ ჩვენს მეგობრებს, ჩვენს საერთაშორისო პარტნიორებს აქვს უდიდესი როლი შესრულებული, რომ ჩვენ დამოუკიდებლობა თუნდაც 2008 წელსაც შეგვენარჩუნებინა რუსეთის წინააღმდეგ ომში. ეს იყო ამერიკის შეერთებული შტატები, რომელთანაც ახლა სტრატეგიული პარტნიორობა შეჩერებულია, ერთობლივი წვრთნები შეჩერებულია და რამდენიმე დღის წინ მარკო რუბიომ ქართული ოცნების ხელისუფლებას ანტიამერიკული ხელისუფლებაც კი უწოდა. ჩვენ ყავს რეჟიმის პატიმრები, ჩვენ ყავს პოლიტიკური პატიმარი მიხეილ სააკაშვილი, უკრაინის მოქალაქე, საქართველოს მესამე პრეზიდენტი ციხეში, ყავს 50-ზე მეტი აქტივისტი დაპატიმრებული და ბოლო დღეებში ჩვენ ვხედავთ, რომ უკვე ივანიშვილი გადავიდა პოლიტიკური ოპონენტების, პარტიების ლიდერების დაპატიმრებაზე, 2 უკვე ციხეშია, დანარჩენები ბევრნი რიგში არიან. რა არის ეს რეჟიმი ახლა, რას წარმოადგენს თქვენი შეფასებით ივანიშვილის რეჟიმი? რა ტიპის მმართველობა მივიღეთ? მოდი თავიდან გავყოთ ძალიან დიდი განსხვავება თავრობას, კობახიძის თავრობას შორისა და ქვეყანას, რომელსაც ქვია საქართველო. ევროპისთვის და ამერიკისთვის საქართველო ყოველთვის დარჩება სუვერენულ სახელმწიფოდ, რომელიც აბსოლუტურად ზუსტად მას გააჩნდა, აქვს და ექნება საკუთარი თავისუფლება. რეჟიმი, რომელსაც თქვენ ბრძანებთ, თავრობა, რომელიც არის ნამდვილად პრორუსული, იგი მაგალითად სრულად მაგალითად იღებს იმას, რასაც აკეთებს რუსეთის ხელისუფლება თავის ქვეყანაში, კლასიკური ანტიდემოკრატიული მოდელი, ჩახშობა ნებისმიერი თავისუფალი სიტყვის, ნებისმიერი ალტერნატივის, იმიტომ რომ ეს ხალხი ივანიშვილი, ისინი ვერ მუშაობენ კონკრეტულ გარემოში, მათ შეუძლიათ მხოლოდ დადგუნონ, გაანადგურონ, წართვან, დიქტატი განახორციელონ და კიდევ ერთხელ ხას უსვავ, სანამ
რუსეთში არის რაღაცა რესურსი, რომ გააგრძელოს საკუთარი მისწრაფებების ხარდაჭერა, სხვისი ტერიტორიების ხელში ჩაგდების თვალსაზრისით საქართველოს გააგრძელებს ბრძოლას. მე ვერ ვხედავ ვერც ერთ სცენარს, სადაც საქართველოს გახდება რუსეთის განუყოფელი ნაწილი. ვერ ვხედავ ვერც ერთ სცენარს, რომ აი მარიონეტული, ნამდვილად პრორუსული მთავრობის გავლენის ქვეშ იქნება საქართველოს, არ მაქვს ამის ეჭვი და მე ვთვლი, რომ ადამიანები, ვინც მზად არიან გადაიხადონ მაღალი ფასი და სამწუხაროდ ისინი დღეს ციხეებში იმყოფებიან, ოპოზიციის ლიდერებიც და ჩემი პირადი მეგობარი ბატონი სააკაშვილიც, არ ვთვლი, რომ ისინი დიდი ხანი გაჩერდებიან ციხეში, იმიტომ რომ გული ქვეყნის არის სხვა და რუსეთი ვერ უკარენახებს ცხოვრების იმ წესებს რუსეთი, რომელშიც სურს რომ საქართველოს მიცხოვროს და ყველა მოვლენა რაც ხდება სოფლიოში და ომი რომელიც მიდის უკრაინაში უკვე 3 წელიწადზე მეტი ხანი მოგცემ საშუალებას საბოლოოდ დაუსვათ წერტილი ისეთ პროექტს რომელსაც ქვია საბჭოთა კავშირი ხალხთა საპყრობილეს რომელსაც ერქვა საბჭოთა კავშირი ჩვენ წერტილს დაუსვათ მას და რუსეთი ძალიან დაეცემა რუსეთის იმიჯი დაკნინდება და ჩვენ თავისუფლად ვისუნთქებთ შევძლებთ ჩვენი კავშირების განვითარებას და კიდევ ხას უსვავ საქართველოს მომავალს ხედავ როგორც რეგიონალური ლიდერის ევროპული ორიენტაციის ქვეყნის რომელიც იქნება ძალიან სასარგებლო ევროკავშირისთვის უკრაინასთან ერთად ყოველ ეჯგარეში მაგრამ ამისთვის საჭიროა ძალიან დიდი სამუშაო უნდა ჩატარდეს და არის ხალხი რომელსაც გულანთებულები არიან რომლებიც იხდიან ძალიან მაღალ ფასს საქართველოში სამწუხაროდ ციხეებში არიან და ეს ადამიანები თუმცა არიან სიმბოლოები რომ ჩვენ მაინც თავისუფლები ვართ. ჩვენც ამის გვჯერა, ამიტომ არის უწყვეტი პროტესტი თბილისში უკვე 180 დღეა. ბატონო მიხაილო, აუცილებლად უნდა გადავიდეთ ასევე უკრაინის თემაზე. პუტინი გაგიჟდა. ეს არც ჩემი სიტყვებია, არც თქვენი, ეს დღეს დონალდ ტრამპმა თქვა იმ მოქმედებებიდან გამომდინარე, რაცაც ჩადის რუსეთის პრეზიდენტი, განსაკუთრებით იმ მასიური დაბომბების ფონზე, რასაც ყველა ვხედავთ უკრაინის წინააღმდეგ ბოლო დღეების განმავლობაში, როგორ კლავს ის კლავ უდანაშაულო ქალებს და ბავშვებს. მოკლედ, სად არის ახლა პროცესი? სად არის ახლა რა ეტაპზეა მოლაპარაკების პროცესი? ან რა პერსპექტივა აქვს თქვენ როგორ ფიქრობთ? ცეცხლის შეწყვეტა უფრო ახლოს არის თუ დონალდ ტრამპი მალე საბოლოოდ დარწმუნდება, როგორც ამას უკრაინის პრეზიდენტი ვოლოდიმერ ზელენსკი თავიდანვე ამბობდა, რომ პუტინს არ სურს არანაირად ომის დასრულება და დასასრული იქნება იმგვარი, როგორც ასევე დღევანდელ განცხადებაში თქვა ტრამპმა, რომ ამგვარ ქმედებებს მოჰყვება რუსეთის დაცემა. Я надеюсь, что господин Трамп იმედი მაქვს რომ ბატონი ტრამპი იქნება თანამიმდევრული პუტინის შეფასებაში და გაიგებს თავარ რამეს რომ პუტინი არ არის დაინტერესებული ომის დასრულებაში იგი ომს ვერ დაასრულებს ცეცხლს ვერ შეწყვეტს მისთვის ომი არის ერთადერთი გზა რომ კონტროლი გააჩნდეს რუსეთზე ისინი ვერ გამოვლენ ომიდან ნებაყოფლობით მათ ეკონომიკა გადათამაშებული ყავთ ისე რომ აფინანსებენ მხოლოდ სამხედრო სამრეწველო კომპლექსს და ფული შოვნა რუსეთში და კარიერის შექმნა შეიძლება მხოლოდ ომზე და რუსეთის პროპაგანდა გახლავთ აბსოლუტურად აგრესიული კაცმოძული არა მხოლოდ უკრაინასთან დაკავშირებით ამის უკან გადმოთამაშება შეუძლებელია ისინი გაცდნენ უკვე წითელ ხაზებს უკან დაბრუნების ხაზს და რუსეთი რას აკეთებს იგი ნულამდე სცემს ტრამპის რეპუტაციას მიყოლებით მის იგნორირებას უკეთებს მის სამშვიდობო ინიციატივებს რეალურ მოლაპარაკების პროცესს აკარწყლებს რუსეთი ძლიერი ზეწოლის გარეშე უძლიერესი სასტიკი ზეწოლის გარეშე ვერ არ აწარმოებს არავითარ მოლაპარაკებას საბრძოლო მოქმედებების შეწყვეტაზე, ცეცხლის შეწყვეტაზე. რა არის იძულება რუსეთის და დარწმუნებული ვარ, ტრამპი როგორც გლობალური მოთამაშე ამ იძულების ინსტრუმენტებს მაქსიმალურად გამოიყენებს. ეს იქნება ძალიან მტკივნეული პუტინისთვისაც, რუსეთისთვისაც, ეს არის სანქციები, ემბარგოები
атомной отрасли России. რუსეთის ნავთობის, ბირთვული, გაზის მრეწველობების систему. То есть Россия должна быть წინააღმდეგ საბანკო სისტემის ჩათვლით, ანუ რუსეთი მთლიანად უნდა ამოგდებულ იქნას გლობალურ ფინანსური სისტემისგან. და მეორე, ეს გახლავთ აბსოლუტურად ახალი დონე მილიტარული მომარაგების უკრაინის, ჩვენ შეგვიძლია ვიყიდოთ, შევიძინოთ, მივიღოთ პარტნიორული ურთიერთობის ჩარჩოებში იარაღი მთავარია დრონებისა და ანტირაკეტების მოწყობილობები, რათა გავაძლიეროთ რუსეთის წინააღმდეგ დარტყმები. რუსეთი მზად არის ომისთვის. რუსეთს ხელს აძლევს ომი და ის დანაკარგები, რასაც რუსეთი ხედავს, მისთვის ეს არ არის ძალიან დიდი ზარალი, ვიდრე ომიდან რომ გამოვიდეს. ანუ ომი უფრო იაფია, ვიდრე ომი რომ შეწყვიტოს. მაგრამ ის რომ ომის ფასი გავზარდოთ, ეს მიგვიყვანს იქამდე რომ რუსეთის შიგნით წავა გარკვეული პროცესები, რესურსული ბაზა განადგურდება. ეს გახლავთ მიმართულება, რომლითაც უნდა ვიაროთ და მოკლედ შევაჯამებ. აქ დღესდღეობით არ მიდის სრულმასშტაბიანი მოლაპარაკების პროცესი, რუსეთი იმიტაციას ახდენს მოლაპარაკების პროცესის, დროს აჭიანურებს და მეორე რუსეთი შეიძლება მხოლოდ ვაიძულოთ, რომ დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან და რაღაცა მაინც რომ მივიღოთ. დიალოგის ფორმით ყველაფერი სხვა იქნება სტიმული რუსეთისთვის, რომ გააგრძელოს ომი, გააგრძელოს პროპაგანდისტული ისტერია, რომ თავს დაესხა სხვა ქვეყნებს, მოაგროვოს რესურსები სხვა მომავალი ომებისთვის და თუ სწორად არ გამოვედით უკრაინის ომიდან, რუსეთი გააგრძელებს ომს სხვადასხვა მიმართულებებით. და ბატონო მიხაილო, აქ მნიშვნელოვანია, როგორ ხედავთ თქვენ ევროპის როლს. ჩვენ ხედავთ უზარმაზარ ჩართულობას, უპრეცედენტო აქტიურობას, როგორც ევროკავშირის ლიდერების, ასევე დიდი ბრიტანეთის პრემიერის მხრიდან. აი ამ ახალი, მართლაც სამართლიანი და ხანგრძლივი მშვიდობისთვის უსაფრთხოების ახალი არქიტექტურის ჩამოყალიბებაში, როგორია აქ ევროკავშირის როლი? Вы абсолютно правы. აბსოლუტურად მართალი ბრძანდებით, ევროკავშირი გაცილებით უფრო სუბიექტური ფორმა გააჩნია, უფრო აქტიური დამოუკიდებელი ევროკავშირს ესმის, რომ საჭიროა ვიზრუნოთ ევროპის უსაფრთხოებაზე ჩვენ თვითონ და ეს ნიშნავს დამატებითი თანხები თავდაცვისთვის 150 მილიარდი გამოყვეს ტრანსფერის სახით სამხედრო სამრეწველო კომპლექსების დაფინანსებისთვის სხვადასხვა ქვეყნებში, თავდაცვის სხვა სისტემა, ინვესტიცია ნატოში, ინვესტიცია საკუთარ არმიებში და აქ წამყვანი როლი შეიძლება უკრაინამ ითამაშოს, ვისი შეერაღებული ძალები მაქსიმალურად ეფექტურები არიან და დაამტკიცა საკუთარი ბრძოლის უნარიანობა სრულმასშტაბიანად. მესამე, ევროპა კატეგორიულად უარს ამბობს ნებისმიერ შეთანხმებაზე რუსეთთან, რუსეთის პირობებიდან გამომდინარე. თვლიან, რომ ეს არის დამატებითი რისკები ევროპისთვის. ევროპა დიპლომატიურად არის აქტიურია პრეზიდენტ მაკრონის, პრემიერ სტარმერის და ფინეთის პრეზიდენტის სტუბის დონეზე, იტალიის პრემიერ-მინისტრის მელონის დონეზე ისინი აქტიურად მუშაობენ. აშშ-თან რომ აშშ-მ გააგრძელოს გარანტორის როლის თამაში ევროპის უსაფრთხოებისთვის. ამ გარდამავალ პერიოდში მინიმუმ. ევროპა აქტიურია, ძალიან ბევრს ეხმარება უკრაინას. მტკიცე პროუკრაინული პოზიცია უკავია დიპლომატიური თუ გამოვრიცხავთ რამდენიმე ქვეყანას, როგორც არის უნგრეთი და ევროპა ეძებს გადაწყვეტილებას. ერთი პრობლემაა ევროპაში დიდხანი ძანგრძელი დისკუსიებია ევროპაში, კოლექტიურად იღებენ გადაწყვეტილებას. საჭიროა ამის შემოკლება ამ პროცესის, იმედი მაქვს, რომ ამ გზაზე იმოძრავებენ და რაც შეეხება საქართველოს, უფრო მნიშვნელოვანია, რომ უფრო აქტიური უნდა იყოს ევროპა ინფორმაციული ზეწოლის თვალსაზრისით ყობახიძის თავრობაზე, რომ დაანახოს ყველას, რომ ეს ნეგატიურად მოქმედებს საქართველოს მომავალზე, საქართველოს მოქალაქეების მომავალზე და მე სურვილი მაქვს, რომ ევროპა უფრო აქტიურად ეხმარებოდეს და მუშაობდეს ბატონ სააკაშვილის განთავისუფლებისთვის და სხვა პატიმრების განთავისუფლებისთვის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ამ ციხეებში იმყოფებიან რუსეთის ფედერაციის სურვილის გამო და სააკაშვილი გახლავთ პუტინის პატიმარი, პირადი პატიმარი, საქართველოს არა, მაგრამ საქართველოს
საქართველოს თავრობა ასრულებს მეციხოვნის როლს სააკაშვილისთვის რუსეთის ფედერაციის დავალებით. სურვილი მაქვს, რომ რუსეთი იყოს აქტიური და ინფორმაციული და დიპლომატიური წნეხი აწარმოოს საქართველოს თავრობაზე, რაც მნიშვნელოვანია. კი ბატონო, და ბოლოს ზუსტად აი ეს მინდოდა მეკითხა, მაშინ როდესაც საქართველო და უკრაინა როგორც სტრატეგიული პარტნიორები, როგორც ის ქვეყნები, რომლებსაც ყავს საერთო მტერი, ისევე როგორც ძალიან ბევრ ქვეყანას და ეს არის რუსეთი, მუდმივად ხელჩაკიდებული მივდიოდით ევროპისკენაც და ნატოსკენაც. ახლა რაღაცნაირად გავუშვით თითქოს ხელი ერთმანეთს, მაგრამ აი ამ უსაფრთხოების ახალ არქიტექტურაში სად იქნება თქვენი აზრით საქართველოს ადგილი? ან სად უნდა იყოს მას, რომ მართლაც სახელმწიფოებრიობის დამცველი ხელისუფლება ყავდეს? Рядом с Украиной. Если бы у нее было Я не думаю, что это долго протянется. მე არ ვფიქრობ, რომ დიდი ხანი გაგრძელდება. Это не აი перспективно, ამ это не конкурентно, ეს პოლიტიკა, это რასაც თავრობა изоляционистские, ატარებს, ეს არ არის პერსპექტიული, ეს არის კონკურენტული, ეს არის იზოლაციონიზმი, ეს არ იძლევა შანსებს, რომ ხვალ ვიყოთ კონკურენტ უნარიანები. ანუ ქვეყანის შიგნით ბანაკი შექმნა, როგორც რუსეთის ფედერაციაშია. და შეზღუდვები, თქვენ შეიძლება ოპოზიცია გქონდეთ, შეიძლება ხელისუფლებაში იჯდეთ, მაგრამ თქვენ ხართ ერთი ერი. თქვენ არ უნდა უყუროთ, რომ პუტინს როგორ უნდა ასიამოვნოთ. უნდა უყუროთ იმას, თუ სხვადასხვა შეხედულების ხალხი როგორ იცხოვრებს საქართველოში შიგნით. ოპოზიცია უნდა არსებობდეს, არ შეიძლება მისი ცემა ციხეებში ჩაყარა, განადგურება, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ხალხის, შენი ხალხის ნაწილი, იმიტომ რომ შენ ამ ხალხს ღალატობ, თუ განსაკუთრებით ამას აკეთებს სხვა ქვეყნის სასარგებლოდ, რუსეთის ფედერაციას გულისხმობ, რომელიც მალე გაქრება, იმიტომ რომ თვითონაც არ არის კონკურენტ უნარიანი და სარგებლოას თანამედროვე ცივილიზაციისთვის ხედავს საქართველოს ადგილს იქ, სადაც უნდა იყოს ევროპულ ოჯახში უკრაინასთან ერთად, უკრაინის გვერდზე, ჩვენ ვიქნებით ისეთივე სტრატეგიული პარტნიორები, როგორც ვიყავით. მე ძალიან სერიოზულ განსხვავების ხაზს ვავლებ საქართველოს როგორც ქვეყანასა და მთავრობას შორის, რომელიც დროებით რუსეთის ფედერაციისა და ინფორმაციული შემადგენლობის, კორუფციული შემადგენლობით, ძალოვანი შემადგენლობით, ჯერჯერობით ეს ხელისუფლება აკონტროლებს ძალაუფლებას ქვეყანაში, მაგრამ ეს არის ყველაფერი დროებითი სისხლზე და საკუთარი ქვეყნის და საკუთარი ხალხის ნგრევაზე ვერ შექმნი ნათელ მომავალ და შანსი არ არსებობს, რომ საქართველო რუსეთის ნაწილი გახდეს და გამოიყურებოდეს როგორც პატარა ბანაკი, რომელიც ბატონმა ივანიშვილმა აშენა. დიდი მადლობა, რომ ასე ზუსტად აფასებთ ვითარებას, მათ შორის საქართველოშიც დიდება უკრაინას, დიდება საქართველოს, დიდება გმირებს და თავისუფლებას დიდება, გამარჯვებას და წარმატებას გისურვებთ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა თქვენ ჩართვისთვის.